ხანგრძლივი პაუზის შემდგომ ჩვენთან ერთად არის ჩემი ერთ-ერთი უსაყვარლესი ადამიანი და ერთ-ერთი უსაყვარლესი სტუმარი და რესპონდენტი ბატონი გოგი წულაია, რომელსაც მივესალმები. შუალოდ მშვიდობისა ბატონო გოგი, ძალიან მიხარია რომ ბრძანდებით დღეს ჩვენთან. პირიქით მადლობა რომ მომწვიეთ. რამდენი დრო გავიდა სხვათა შორის? ალბათ 4 თვე სულმცირე. ხო, სულმცირე და ახლა მანამდე რამდენი ხანი ვიყავი, აღარ მას ყველაზე დიდი ალბათ 5 თვე. 5 თვე. ფაქტურად ნახევარი წელი, რომელმაც თვალსა და ხელშუა გაიგო. გაიბინა კი ბატონო. როგორ ბრძანდებით პირველ რიგში? მადლობთ. კარგად, ვარ ბრძოლის ხასიათზე, ბრძოლის ჟინზე და ვარ, ნორმალურად. ბატონო გოგი, ალბათ ძალიან კარგად გახსოვთ, რომ სიმსუქრე დავამდე და მომიხდა. და გითხრათ სხვათა შორის კომპლიმენტი, რომელიც მხოლოდ შემგან არა, ძალიან ბევრ ქალსაც კი შეშურდა თქვენი და იქ მეკითხებოდნენ ხოლმე დაეკითხება ბატონ გოგის რა ტიპის დიეტა დაიცვაო ისეთიო რომ ასეთი კარგი დიეტა დავიცავი, იმ დიეტას არ უცხიო არავის. როგორი იყო შილობა იყო ჩემი დიეტა და მე ვჭამდი იმდეს და ავჭამდი ცომებს. ჯამში რამდენი კილოგრამი? 23 კილოგრამზე ვარ დაკლებული. მაგრამ უკვე რაც გამოვედი მოვიმატე 4 კილო თუ 5 კილო. აი ნაზღაურად რაც დაიკელე. ეს არ ვიწონე. არ გამისკდეს გულით რა. თავს კომფორტულად გრძნობთ ახალი წონი? აზიაზო, რა თქმა უნდა და ყველას ურჩევ და სუსტით. თუ შეძლებთ. ანუ როცა ვამბობ ჩვენ რომ ნებისმიერ მოვლენაში შეიძლება კარგი და ცუდი მხარე დავინახოთ, ამაზეა საუბარი. ბატონო გოგი, ძალიან მიხარია რომ კვლავ გხედავთ სხვათა შორის. ამდენმა დრომ გაიარა ხო 4 თვე ხუმრობა საქმე არ არის. მიხარია რომ კვლავ დაგვიბრუნდით და ჩვენთან ერთად ხართ და ქალაქიც რაღაც ჩუმი იყო. ახალ და პერფორმანსები. არ გენატრებოდათ ეს პერფორმანსები? როგორ არ გენატრებოდა, მაგი იყო პირველი დოუვიგი ჩემთვის რა. ჟურნალისტებთან დაცილება იყო ყველაზე დიდი ტრაგედია. და ახლა ეს რა თქმა უნდა ოჯახი და ეს რა თქმა უნდა მასშტაბ, მაგრამ სერიოზულად ძალიან განვიცდი და ძალიან განვიცდი სხვათა შორის მარტო TV პირველი იყო ოპოზიციური ტელევიზია. დანარჩენი იმედი და რუსთავის არ მიჩვენებდნენ პირველი არქი და რაღაც ასე რა. მაესტრო და მეტი არაფერი და მაგრამ ერთია როცა უყურებთ ახლა როცა პროცესებში ჩართული და კომუნიკაცია და მარტო ტელევიზორს ვიჩერებოდი ახლა სულ თითქმის და იგი რომ ნოვაც გაიქცდა ქუთაისშიო ასე თუ ახსენებდა ქუთაისს რომ მეტი იგანა ბატონო გოგი მოკლედ განწყობა მითხარით ყველაფრის მიუხედავად როგორია ხო მე არ მინდა რომ ახლა რაღაც ძალიან პოლიტიკური განცხადებები გავაკეთოთ თქვენ იცით რომ ეს არ არის აპოლიტიკურია გადაცემა რაღაცნაირად დავიწოდო სოლიდარობა მინდა პირველ რიგში გამოუცხადო ჟურნალისტებს მე ნამდვილად არ ვაპირებ ახლა პოლიტიკაზე საუბარს მაგრამ ნუ ამის უთხმელობა ამის უთხმელობა ალბათ არ შეიძლება და სოლიდარული ვარ ჟურნალისტების მიმართ და გუშინდელი აქციისთვის მადლობა ჩვენ ქუთაისის ჟურნალისტებს ბატონო გოგი, პოლიტიკაზე არ ვსაუბრობთ, როგორც ვთქვი, ძალიან დიდი მადლობა რომ ხართ მორჩილად, ასე რომ ვთქვათ. განწყობაც რომ ყველაფრის მიუხედავად კარგია, მოდი ანუ ისეთ გარემოში შეიძლება აღმოვჩნდეთ ერთ დღესაც ცხოვრებაში, რომელზეც ალბათ ადრე არც კი გვიფიქრია. ხო, ეს ყველაფერი გადაგხდათ თქვენ ცხოვრების ახალ ეტაპზე. ანუ როგორ დაბრუნდით ახლა და მითხარით? და ნუ ახლა რა თქმა უნდა ძალიან რთული არის, როდესაც საერთოდ სხვა საფყაროში ხვდები რა, რომელიც ხოლმე წაკითხული გაქვს, ტელევიზორში გაგნახული, მეგობრების მონაყოლიდან იცი ხო? აი ძალიან არა, მაგრამ არ არსებობს ალბათ სიძნელეები, რომელსაც ადამიანი არ დაძლევს და მარკუს ავრელიუსს აქვს ნათქვამი, თუ ერთ ადამიანო იცოდე, თუ ერთ ადამიანს რამე შეუძლია, ესე შენ შეგიძლიაო. და ნუ ახლა როცა ეს ციხე სავსეა ჩემნაირი ადამიანები და ყოფილა სავსე მე მანამდე სავსე და საერთოდ რაც კაცობრიობა არსებობს მის ვერც იგი არსებობს და უძლებდნენ ხო ადამიანი და ნუ შევედი მეც და ვარ ადამიანი ვარ ვсё უნდა გაუძლო გოგი მიეტყვი შედავს იპოვეთ ეს ძალა ანუ როგორ კი ნუ პირველი დღე ალბათ ძალიან რთული იყო ხო თუ ვერ გააცნობიერეთ ეგრე რაღაც შეიძლება დიდი ხანი იყო ცუდია როცა მარტორჩები ამ შენ თავთან და აანალიზებ რა შეცდი რატო შეცდი რომ შეიძლება არ დეგეშვა შეცდომა რა გავლენას მოახდე შენ მომავალ ცხოვრებაზე შენ ოჯახზე შენი შვილის ბედნიერებაზე და 1000 ფიქრებში მიდიხარ შორს, მაგრამ ნუ ადამიანი ხარ და მარკუს ავრელიუსი გეუბნება
სვამ თუ გოუზე შენს გოუზე გოგია არა თან ხმები მარკოს ახლა და ეკა იცოდასე შენ თუ შენს გოუზე გოგია და მეც გოუზელი რამე თუ ესას ნამდვილად ასე თუ ერთმა რამე შეცვლის ესე მეჩებს ბატონო გოგი ამ 4 თვის განმავლობაში როგორც თქვი სხვადასხვა მიმართულებით გეძალებოდათ ფიქრები და ეს ძალიან ნორმალური და ჩვეულებრივია რა გასწავლათ ამ თვეებმა ანუ როგორი გოგი დაბრუნდა ახლა ჩვენ ცოტა სხვანაირი მეტი არა ემოციური მეტი დინჯი მეტი თქვა რა ვიცი ახლა არ მეტყობა უკვე კი სხვათა შორის და ну ცოტა მეტი ალბათ უფრო მეტი დაშუშებული ვითვიზა რომელიც ასაკმაც არ მიქნა რა ვიცი მაგრამ ახლა სვანაირად ვიქნები რა. თუმცა ის ჯანსაღი ემოციებიც გიხდება. არა და ემოციებიც ვექნება საწავიდოდ ახლა არასადაც არ წასულა მაგრამ ფლაისე აღარ ვიქნები რა. რაღაცები გარდატეხა ჩემ ცხოვრებაში და მაფიქრა ადამიანებთან ურთიერთობა როგორ უნდა გავაწყო. ავიც ყველასთან მეგობართან, ქვეყანასთან, იმასთან და საერთოდ შენ თავთან როგორ უნდა იცხოვრო ის მასწავლა კიდე. ანუ ნაწილობრივ კმაყოფილი ხართ ამ პერიოდის ამ კუთხის ცხოვრება აი მომეცა ძალიან ბევრი კითხვის საშუალება, მომეცა ფიქრის საშუალება და რა ვიცი კი კმაყოფილი ვარ სხვათა შორის ყველა დიდი პოლიტიკოსი მინდა ჩერჩილიდან დაწყებული, მანდელადი დამთავრებული არც არ ვედრები ისე ჯვარი მწერია ღმერთო ყველანი ციხეში იჯდნენ სხვათა შორის და ჰაველებზე და იმაზე აღარ ვაღლა კიდო და ძალიან ბევრი ისე ძალიან ბევრი რა არ გვინდა გვეყოფა ეს მასშტაბების გვეყოფა ბატონო გოგო რა ვიცი ისე მოპრობა არის ნორმალური ყველა გეპრობა და მე ახლა განსაკუთრებულად ბატონი გოგისგან და ნამდვილად არ გამიგონია არავისგან აბსოლუტურად მაგრამ ყველაზე დამდგუნელი ციხეში არის ერთი რამ და ყველა პატიმრისგან გამიგონია ეს რომ აი ცუდია როდესაც ზიგარ ციგეში და იცი გაგასამართლა იმან რომელიც შეზღუდული ვარესია რა ყოველნაირი აქსპექტი კიდე ქვეყანასთან მიმართებაში კიდე დანაშაული ჩადენაში და ყველაფერში რა აი პროკურორია თუ მოსამართლე თავის კამის გულობის და შეუძლია ადამიანებს გაწიროს რა კლანია ხო და ამნაირ მოსამართლე გასამართლებს როცა იცი რომ ის ვარეს მოძალადია დიდრე შენ ხარ და გაძლევს სიგეს აი ის არის ძალიან რთული მოსახალში თორემ ის ახლა როჩებ შეთავდა შეთავს უკვე უზახრო დამნაშავება დავაიჯეკ ჯიგარო თulit თავს დამნაშავეთ ბატონო გოგო მე არ თuliდი ამ დონის დაჟისთვის ხო ამ დონის დაჟისთვის მე ზედმეტი იყო ის რაც გამიკეთენ რა ნამდვილად არ ვიყავი მაგ ხელა დამნაშავე და ამ გაცდაში რო ხარ რო რაღაცამ რომელიც შეზმეტი მოძალადია კორუმპირებულია მონა ის გასამართლებს ეს ამნაირი საჯელი არის ძალიან ძნელი მოსანელებელი და ამას განიცდიან პატიმრები და ერთხელ იმ გადაცემაში ვახსენე ტვ პიროზე ვიყავი მაგრამ კიდევ მინდა ერთხელ მიმართო ციხე სავსეა უდო აი ადრე გათავისუფლების მომლოდინი ადამიანები რომლებსაც შეხება შეიძლება და თუ კი მას არა ამ საჯელის მოხდის განმავლობაში რამე ისეთი დანაშაული ჩადენილი თქვა წინააღმდეგობის გაწევა იმისი ამ კანონების დარღვევა მაშინ მას ეკუთვნის ეს და არ აძლევენ რა და ამნაირებით სავსეა ციხე და კიდევ ერთხელ მინდა ქალბატონ ნინო ლობჯარიას სახალხო დამცვეს მოუწოდო შეისწავლოს აუცილებლად ეს საკითხი და გაიგოს რამდენ პატიმარს ეხება ყველგან ციხეებში იგი საჯერის შემსუბუქება ანუ გამოშვება და რამდენი იმსახურებს და არ აძლევენ ხო ვიღაც შეიძლება არ იმსახურებს კი ბატონო მაგრამ ვინც იმსახურებს რაღაც ეკუთვნის ისე მოიხადა და არ აძლევ ეს არის უკვე დარღვევა კანონის და თან მინდა ერთი რამ ახლა ციხეში გადასარევება კი არა მაგრამ არის ხაჭო არის არაჟანი არის მაწონი არის კატლეტი ერთი დღე თქვა პატარა თევზია ერთი დღე და 80,000 ბავშვი ცხოვრობს საქართველოში კატლეტი რა არის შემწვარი თევზი არ უნახე შეიძლება თვეებია და ხაჭო არაჟანზე და
იმაზე მაწოზე ხო ვახს ზედმეტია აგინდა გამოვშე 80 კაცი 100 კაცი 1000 კაცი რომელიც მაღალი ალბათობით დანაშაულს ხელახას არ ჩაიდეს ამან დაამტკიცე იქ ცხოვრებით და თავის თავს ვიხედავენ და ამ 400 კაცის 200-ის 1000-ის თუ 10000 არ ვიცი ახლა მე ციფრი რას მაწოსაჭე წამეიგე და ამბუშესაჭამე იმიტომ რომ იქ უკვე საკმარისია გახდება პატარა ხანში იანვარში რო თქვა პატიმაძე პირობითად 10 ლარი იყო გამოყოფილი იანვარში და ამ 10 ლარი ტყიდულობდით თუ პირობითად 2 კილო კარტოფის პატიმაზე და ასე შემდეგ ახლა 10 ლარი თუ ეკიდულობ ვერაფერს აბსოლუტურად ამიტომ ან ბიუჯეტი და ფულის დამატება მოუწევთ რომ პატიმრებს აჭამონ ან მოუწევთ რომ აშიფშილონ რაც არც ერთი უნდა გაკეთდეს არც მეორე ანუ სასტრაფოთაა რა ეგენი გასაკეთებელი ნამდვილადაა ციხეში ადამიანები მისი გამოშვება შეიძლება ბატონო გოგი და დავტოვეთ ციხე ხო ეგრეთ წოდებული და ბეზიერეთ კვლავ თავისუფლებას რომელიც ალბათ ფიქრებთან ერთად თქვენ ბრძანეთ რომ საჭიროც კი იყო შესაძლოა ცხოვრების ამ ეტაპზე ესეთი ფიქრები თავისუფლებაც გენატრებოდათ ხო დაბრუნდით და რაღაც ისეთი მოვლენები დაგხვდა თქვენ დაგხვდათ და ჩვენ თანამონაწილეები ვართ რომელზეც ჩვენ წარსულში გადაცემებშიც გვისაუბრია მაგრამ ამჯერადაც შევაფასოთ ხო 4 თვიანი ფიქრის შემდგომ როგორი დაგხვდათ გარემო ანუ რა მოლოდინი გქონდათ რომ რაღაც შეცვლილი გარემო დაგხვდა ძალიან ცუდი და იქ ვიყავი როდესაც ოპოზიცია შევიდა პარლამენტში ვთვლიდი რომ ეს იყო დიდი შეცდომა სხვათა შორის და იმან გამოიწვია ის რაშიდაც ვართ ახლა ამ წუთას რა იმიტომ რომ ამგეს რაც უფრო დაუთმო მით უფრო გადავხედები ეს ვიცოდი მივხვდი იმ წუთასვე არ უნდა შესულიყო არავითარ შემთხვევაში და არავითარი ის რომ თურმე ამერიკა აიძულა იმას და შეგვიძულებდა და გეიქცეოდა სასწავლად წევიდოდა და ჩაიშლებოდა მოლაპარაკება და რომ ევროპა კიდევ წევიდოდა ამ მიშელს ისე უნდა ამ დოკუმენტის მიღება მე ახლა ეს ციხეში უყურე ხამის პირველი საათი იყო რომ დამთავრდა ცერემონია კანე ხელმოწერების რაღაცეებს ხო ხამის პირველი 2 საათი იყო გონია ვიცი ახლა ზუსტად ციხეში კიდე საათი არ ქონდა მაგრამ გვიანი იყო რომ ვიცი ხო და დილას გათენებული არ იყო აგერ იყო თვილი ჩამოსული მიშელი საერთოდ არ გქონდა გამოცული ისე წამები და პიტაბი ესე იგი არა მარტო ის ქართული სიყვარული წამოსულა და ნუ ატყულეთ ნუ რავს რომ თურმე მარტო ჩვენი სიყვარულით არიან გადარეული ამ გოგანა არა რა თქმა უნდა მას სტრატეგიული თავისი მიზნებია ამ ევროპელებსაც და პოლიტიკოსებსაც იმ პოლიტიკოსიც როგორც ჩვენ გვაქვს თქვა რაღაც მიზნები რომ მივაღწიოთ რაღაცას და ამ მიღწევისთვის რაღაცა ქულის დაწერა გვინდა ისე უნდა და მიშესაც იქ ქულების დაწერა ანუ რა შევაჯეროთ რისიც ანუ არაფერი თუ იმ დღეს არ მეეწერებოდა ხო ის მაინც არ მეისვენებდა ეს გაგრძელდებოდა ეს პროცესი ეს ხელისუფლება უფრო მეც დათმობდა გამიგე და უფრო ასეთი თავხედი არ იქნებოდა და არ მოხდებოდა ის რაც მოხდა აი ესა ჩემი ხედვა და ამერიკელმა იმ იმას ვერ ვიხსენ გვარ ბოდიჟით პიტაპეს მითხრა 5 მილიარდ 500 მილიონი გვაქვს საქართველოს დახარჯული 5 მილიარდ 500 მილიონი ხალხო ჯერ ამთავრობების დედავატირი ერთის მეორეს და მესამე შევალად და იწოვან ჯო საწეიგეთ ეს შობეცაღ ამ ხელაფული ამ კალავს და ამ ქვეყანას ამ ემჯზე 5 მილიარდ და რაღაცა საფელი არ იმჩნევა მე მგონი ემოციები გიბნდა ხო აი სახოა აი ამა ეგ როგორ უნდა ილაპარაკო ის ემოციის გაც აი საწეიგენ ამ შობეცაღ უნდა ბატონო გოგი ხო და ის ამერიკელი რა იქ საქართველოს კი არა ეგ შეიჭმება ფული და კაჩვილი არ გითხულობს ამომჩეველი ერთ საწევი და მაფული მაგრამ შეახლამუნეო ი ამერიკა იქ კითხულობენ კაცო იქ ამერიკას მოკითხავს იმა 5 მილიარდო დაღაჯ რაცა ვიღაც რომელიღაც ქვეყანას იმისთვის რომელიღაცა რომ ვიღაც ამერიკელისთვის ჩვენ რომელიღაცა ვიღაცა ქვეყანაა საღაცა და ჩემული რომ დაღაჯე იმგეზე რა შედეგი რა მივიღეთო ი კითხავენ ასე არ ყრიან ისინი დამით გვითრა ბიჭებო ჭკვიანად იგავ დამდენ ფული გაქვთ თქვენზე და ხარჯული და პატარა ტვინი გაარყიეთო მაგანო
ეს გითხრა იმან თუ არა იგი ბოლშოვია კი არა ბავშვი რო ვიცოდი მე ჩემ გუშ კამპეტი რომ მომეცი რა გითხრა ამნაირი არა გვითა ჭკვიანად იყავითო ფული მაქვს იმდენ ტონად ახარჯული თქვენზეო უნდა ვიყოთ ჭკვიანად ბატონო გოგო კონდა რა ანისე უნდა ვიყოთ ანასე და 5 ივლისის მოვლენები მინდა რომ შევაფასოთ ცუდი დანაშაულებრივი და ნუ ახლა მეტი რა გითხრა რა ეს არის ის რაც სახელმწიფო არ უნდა გააკეთოს რა თქმა უნდა რა კერძოდ რას არ უნდა მომხდარიყო არავითარი პოლიციას უნდა ყოფილიყო ის ძალები რომ ეს ამნაირი რამე არ მომხდარიყო რა და სახელმწიფოს ეს არ უნდა დაეშვა მე ვთვლი რომ მან პირიქით ეს დაუშვა და პირიქით გააკეთა სპეციალურად ერთი რამის გამო ამ ხელისუფლებას საპარლამენტო ხელისუფლება აქ ჯიბეში ჩადებული საპარლამენტში პარლამენტარიზმი არაა და იგი არა არის უმრავლესობა და რასაც უნდათ გეიტანებენ ლაბაუი რა იმაზე შავზე იტყვია თეთრია მშვიდ თეთრია იქან დამთავრებული მაგანდა ლაბარაკი ეს ჯიბეში ყავს ბიზნეს საგანმანათლებლო აღმასრულებელი ხელისუფლება რასაც ქვია ღარიბაშვილი ეს მთლიანად ჯიბეში ყავს აქეთა ჯიბეში ყავს ბიზნეს მე არის სასამართლო ხელისუფლება რომელიც ჩინჩალაძით და მურუსიძეებით და ასე შემდეგ გადაკეცილია და წინა ჯიბეში ყავს ასე ჩადებული ბიზნეს და ჩება მეოთხე ხელისუფლება ქვია ამას კონსტიტუციურად არა ისე ქვია მეოთხე ხელისუფლება ჟურნალისტებს რომელიც სუნთქავ ხართ კიდო ხროტინოთ და კიდევ არა აქვს ჯიბეში ბოლომდე ჩადებული რა ჯიბის პიზი აქვს მოდებული და უნდა თქვენი ბოლომდე გაგუდვა რომ აი თქვა ვიღაცამ არ უთქვასო იმან რატო ააშენა იმ ხელა სახლი ან მე არ გამევიდე და თქვა რა უბედურობა რა რა დაუმთავრებელია გამნაირი ხო არ შეიძლება რომ გზა იყოს გათხრილი თელ დღეების განმავლობაში და კვირაების განმავლობაში ერთი მუშაც არ მუშაობდეს და იყოს ტვერი ტალაღი უბედურობა საზოგადოების პასიურობას მიაწერთ ბატონო გოგი თქვენ რა გეიგოს პარტი თბილისელმა თუ თელაველმა რა ხდება ქუთაისის ქუჩებში აი არასებით რა არ უნდა არც ეგიც არ უნდა ბატონო გოგი საზოგადოების პასიურობა ამ კუთხით თქვენ ამერიკელებთან გაავლეთ სწორება და ბრძანეთ რომ ამერიკელიო მოიკითხავსო სად დაახარჯაო 5 მილიარდიან პირობითად 500 მილიარდი რა თქმა 5 მილიარდი კარგი თუნდაც 5 მილიარდი ამ შემთხვევაში საზოგადოება რამდენად საზოგადოება სწორად არ არის თავის სიმაღლეზე საზოგადოება არ ითხოვს და სულ არის რაღაცის გადამჩენელის და ვიღაცის მოლოდინში რომ ვიღაცა გადაარჩეს რომ მოვა ვიღა და არც არავინ არასდროს არ გადაარჩეს რა საზოგადოება უნდა ისწავლოს ბრძოლა უნდა ისწავლოს თავისუფლებების დაცვა ის რომ მერიასთან მიხვალ და გეუნება რომ მეო თურმე ფული არ მაქვს ვერ დაგეხმარებიო სოციალურად დაუცვეს რა ყველა უნდა ისწავლოს ერთმანეთის სული და უნდა მოვიდნენ და გაუპროტესტონ რაღაც კი გაიგებენ მეორე დღეს როგორ დახარჯენ ფული თქვათ მდივნების ყიდვაში, მაცივრის ყიდვაში, ან რაღაც სარესტორნო მომსახურებაში, ან რაღაც ამნაირსისუნელეებში რა. და ამას ასე რომ წინა დღეს დახარჯა, თქვა 20,000 ლარი ჭამასბაჟი და შენ რო გეუბნება რომ მე ფული არ მაქვს, შენ რო გეხმარო 100 ლარი და ამას აბედიებ. მაგრამ მეც გიზამს რა. დაგხვდათ რაიმე ქუთაისში შეცვლილი. არა, აბსოლუტურად არაფერი. აი ფიცავარ ადამიანებს ახლა ნუ დამაბრალებენ აუ შენ აი ფიცავარ ადამიანობას მეტი ხიარული აი რომ ბინასთან საღამოების სულ ბინასთან ახ ხო ვიცი ახლა სანამ სახშია ვარ თქვა და წიგს ავიგეთ ან კომპიუტერს ან ტელევიზორს ან რაღაცა ბინასთან ვარ მეგობრებთან მეზობლებთან მეტი ხიარულება იყო მათ თვალებში მათ გამოხედვაში აი გამოცდი იმნაირი სახეები დახვდა რა იმნაირი სახეები დახვდა ესაა კატასტროფა და მე ისე აი საზოგადოებას გამახსენე მე მინდა კიდევ ერთი რამე უთხრა ახლა ქუთაისს აი ქუთაისში არის უამრავი რესტორანი და უამრავი საერთაშორისო ბავშვთა მომსახურების ცენტრი უამრავი თუ არა ხო არის რა ყოველ შემთხვევაში ამ ქალაქში ყოფნის იმდენი რაოდენობის არის ცენტრალურ ბიუჯეტმა 5,000 ლარი გამოყო ცენტრალურ ბიუჯეტმა 5,000 ლარი გამოყო თბილისში 400 რესტორნის დასახმარებლად, იგი 2 მილიონი ლარი გამოყო, კაცო,
400 რესტორნისთვის დასახმარებლად 5000 ლარობით. ანუ პანდემიის ჯამს ხო, პანდემიის დაზარალებისთვის. გასაგებია. აი, ვეკითხები ახლა ქუთაისში რესტორნების იმეს. რესტორნის მეპატრონეებს, ვეკითხები თელავში რესტორნის მეპატრონეებს, წალენჯიხაში, ну, წითელი ხიდიდან დაწყეული, თქვა ეგრე იმამდე რა. გაგრამდე და გაგრიშათული და გაგრისიკეთ. ჩვენ ადავაშავეთ. აი, რატო არ გიჩნდებათ შეკითხვა რა? ეს ცენტრალური ბიუჯეტი შენი შედგენილია, იმის შედგენილია, ყველა შედგენილია, აი, ბატონ თბილისლების შედგენილი ხო არა კაცო? ეს შედგენილია ჭიატულების მონური შრომაზე. რომლებიც დედასიკვდის უყურებენ თვალებში, ტყიბულების მონურ შრომაზე, ზესტაპონლების მონურ შრომაზე, ფოტელების მონურ შრომაზე, იქეთ ოქროსაბადოს მონურ შრომაზე, უცებრ უხსენებს სახეს ალდემარ ტამბოლოდოს და ასე შემდეგ ათასობით ადამიანის მონურ შრომაზე ეგ შექმნილია. აი, ვარდები მარტო თბილისის მეცმე რა, ვერ გეტყვი, არა ვარ ამ კურსის მოკალაკე. თბილისია მარტო ეს საქართველო კაცო. და თქვენ რატო არ გიჩნდებათ პროტესტი გეკითხე აი მე თუ გიდათ დავაანონსებ ერთ კვირაში მერიასთან დავდგეთ გამომზადეთ რესტორნის მეპატრონეებო და გააპროტესტეთ თბილისში რომ მიეცეთ ჩვენ რატო არ მოგვიცეთ ბავშვთა გასართობ ცენტრს ამ თვეში აპირებენ მიცემას მიცენ ახლა ჯერ თუ არა არ ვიცი ამას უსვენ ციკეში და ახლა იმდესაც 5000 ლარი ახლა ამჯერად გამოვყო თბილისის ბიუჯეტმა. ეს კიდო კაი ჯანდება, შეიძლება ქუთაისის ბიუჯეტმა გითხრათ, ჩვენ მაგდენი არ აგვაქვს და იგი, მაგრამ ალჩი ვარ. გამათანაბრე როგორაც გინდა ცენტრალურ ბიუჯეტში წარმოუშვი და შენ თუ გეცი, მეც უნდა გავცე. მასი არა რა. თანაბარ ქვეყანაში თუ არ ვიცხოვრეთ, მას ეს ქვეყანა ვერ გადარჩება რა. არავითარ პრიორიტეტი არავინ არ არის ამ ქვეყანაში. არც სოფლელი კალაკელზე და არც კალაკელის სოფლებზე. არც თბილისელი ქუთაისელზე და არც ქუთაისელი ვანელზე. არავინ არ არის პრიორიტეტი არა. და სანამ ასე არ შევხედავთ ამ ეთვალეს და სანამ ასე არ შევხედავთ კალაკებს. ხო, და ქვეყანას მანამდე ვერ გადავჩებით რა. მარტო თბილისით, კაცო, თბილისში შედევლოთ და მიყვარს ეს კალაკი, ლამაზია, კარგია, მაგრამ თქვენ თვითონ იქჩობით სიბინძურეში, უბედურობაში, ბეტონში, ყვამში და გადაადგილება გიჭირთ და სულ თქვა და თუ გინდათ მასე ცხოვრება კი ბატონო. თანაბარი და თანასწორი გარემო თქვით და როცა ვსაუბრობთ ხუთი მოვლენების ზოგადად ბოლო პერიოდში განვითარებულ მოვლენებს ვახსენებთ, იქვე ლგბტ თემი და მთელი რიგი ამბებიც ხდებოდა, ხო, რასაც მოჰყვა ალბათ შემდგომ ეს დაპირისპირება და წარმოშვა ასეთი ვითარება საქართველოში. თქვენი აზრი მაინტერესებს ამ საკითხთან დაკავშირებით. მე ვთვლი ასე რომ მოდი სანამ ამ ქვეყანაში ლგბტ-ს, LGBT-ს უფლებების და ამ ქვეყანაში არა დაცული არც ბავშვის უფლებები, არც ქალის უფლებები, არც პატიმრის უფლებები, არც მოხუცის უფლებები, არც პენსიონერის უფლებები, არც ავტომობილის საერთოდ და ძაღლის უფლებები არაფერი არა ამ ქვეყანაში დაცული. აბსოლუტურად არანაირი უფლება ადამიანების სხვა და სოციალურ ბეზს არაფერი არა და ახლა მანდამაის LGBT-ის უფლებები დაწოდებით თუ არა მე არა უშუალოდ ამ ამბებში მონაწილეობდა არა ის ახლა რაც სისულელე ჩაატარენ მაგით თქვი საერთოდ ის ხელისუფლებისგან კაცო თუ არა არც LGBT დაზარალებულა იგანა და არავინ დაზარალებულა კაცო ხელისუფლება ჯოუტარა ჟურნალისტებს მაგრამ საზოგადოების რაღაც ნაწილის განწყობა რომ არ წასულიყო ცუდად, ნეგატივად, ამიტომ იმ განწყობას უდო LGBT-ს უპირისპირდებიო და LGBT-ს უფეხებზე კიდია ამთავრობას, იგი ძველ ფეხებზე კიდია, ყველაფერი ფეხებზე კიდია თავის კამის გარდა. და გითხრათ თქვენ ჟურნალისტები მეოთხე ხელისუფლება რომ ჩაედეთ ჯიბეში, თორა მიშას ფეხებზე კიდია ამეს LGBT-ს და არცეთი LGBT არ გელახულა, იგანა. სარი LGBT-ს ხარ იგანა. არიყვე, ნიკარ არავინ არიყვე, აენიყვე და პოლიციელები და ჟურნალისტები. ბატონო გოგი. თუმცა, რამდენად აქვთ ზოგადად ამ ადამიანებსაც მე ვიცხოვროთ კარგ და ჯანსაღ გარემოში. რა თქმა უნდა, მაგაში გეთანხმები, მაგრამ რელიგიურ გასაგებია, კი ბატონო, გეთანხმები, მეც მომხრე ვარ, არავის არ უნდა ურტყათ, არავის არ უნდა უძალოთ, ასე რატო ცხოვრობ? არის ეს, მე ვთვლი იმას ავანტყოფად, იგი მე ვთვლი ისე ავანტყოფად, მეც იმას ავანტყოფად ვთვლი და ავატობი უნდა რაღაც სხვა კატეგორია რა, სხვანაირია, ჩემნაირი ხო არა, არ არის. მაგრამ მე იმას არ უნდა უტყვა, კაცო, იცხოვროს რაფერაც უნდა მე რას მიშაებს. მე არაფერს არ მიშაებს, კაცო. თუ იცხოვრე, მაგრამ
არავის უფლება არა ამ ქვეყანაში დაცული და ახლა ამ უფლებების დაცვის გულობისა დავხოცოთ ერთმანეთს რუსთავის ყავს აბლარი უგუნური ხელისუფლება და შევაწყვიტოთ ახლა და დავალიოთ ეგ მაგრამ ამ უგუნური ხელისუფლების დროს ვიღება ხოლმე ქვეყანას დაყვენ ორ ნაწილად ერთული მე ვარ LGBT-ს მოუყრე LGBT არ არის მოუყრე რაღაც არ არის მოუყრე არა ვარ მე ვარ მშვიდობის და ბედნიერების მოუყრე ამ ქვეყანაში ხოდა მე ვიცი ერთიანი რომ არ უნდა ურტყა ის ვიწყე ის დედა ვიწყე ის შვილია ვიწყე ის ვარ ის შეზააც თქვა მამათ მოვალი თუ იგი თუ არა ის ვიწყე ის დედა იგაცო თუ მამა ვიღაცის რაღაცა აი რა ურტყა რა ურტყა ესე ათობით მის სახლობელ ადამიანს და უთხრა ასე ერთმანეთთან ვიყო მაგის დედა თუ მაგით თუ გადააჭის ამ ქვეყანას ურტყა და არა არანაირად პირიქით თქვენ ახსენეთ რომ ბედნიერი გარემო გვინდაო და როგორ აპირებთ ახლა უკვე თავისუფალი გოგი ბედნიერი გარემოს შექმნაში ბრძოლას და ჩაერთოთ ამ მოვლენებში ვიდრე დაგმშვიდობებით არაფერი ჩვეულებრივად ახლა ჯერჯერ ნამდვილად ვერ მომახერხე ამ მოვლენებიდან გამომდინარე რომ უფრო აქტიური ვიყო პოლიტიკაში ვიყო აი ტელევიზია დღეს საერთოდ გათიშული იყო მე იმ დღეს სხვადასხვა აქცია მქონდა იმისი მე საწვავის გაძვირებასთან დაკავშირებთან ახლა იმ რაღაცა მოხდა და ბავშვი გარდაიცვალა და აქციას ვაჩაატარებდი და ამ პოლიტიკურმა სიტუაციამაც ხელი შემიშალა თორემ მეტი აქტიური იქნები მეტი პრობლემებს წარმოაჩენ და რა ვიცი ახლა ვიბრძოლებ რა ყოველ შემთხვევაში ნამდვილად ვიბრძოლებ ის რომ ქუთაისში საზოგადოება იცოდეს ერთი რამე რომ ყველაფერს უნდა ბრძოლა უბრძოლებს არ არსებობს არაფერი და ეს არჩევნების დროს იმ ადამიანებს უნდა გაახსენოთ და უნდა უთხრათ აი როგორ უყურებენ იმას რომ თქვათ ქუჩის ხვეტავი ქუთაისში თუ იგებს 400 ლარს თბილისში იგებს იმას 1000 ლარს მეტი ეკუთვნის მეთქომაჯოს მაგრამ რა კატასტროფული სხვაობა იგი ბაღის მასწავლებელი და ბაღის თანაშემწე ხო მომვლელი ქუთაისში თუ იგებს 500 ლარამდე აქვს თბილისში იგებენ 1200 1300 მეტი ეკუთვნის ჩვილებს ვიცავ მეთვაში არ გოს მაგრამ ამ ხელა კატასტროფული სხვაობა რო არის დისკომფორტს გიქნის ეს უნდა კითხოთ ისე უნდა გეკითხოთ ისე ამ მერისთვის და რა განაბიჯები გადადგა რო იჩებდნენ მაშინ უნდა ეკითხოთ რა ნაბიჯები გადადგა ამის აღმოსაფრელად სასწრაფო ძოლს პირობითად ქუთაისში აქვს 400 ლარი იგის დღე-დაღამის ათენებს თბილისში სასწრაფო ძოლს აქვს 1500 ლარი აი რატოა ამ ხელა სხვაობა ვერ გევიგე ამას ნაკლებად არ პირი გახეული და იმას მეტი არ პირი გახეული თუ ქუთაის მეტი ეფიქალაგია და თბილისი არავით არის პირიქით გონია თბილისი მეტი ეფია ვიდრე ქუთაისი და ახლა ქუთაის ვამბობ გულისხმობ წალენჯი ხავს გულისხმობ თელავს გულისხმობ ახმეტას და გულისხმობ თელ საქართველოს ყველას ყველ ჩამოვთვლი თორემ ყველგან ასეთი სიტუაცია არის რატო ხდება ეს ბიჭო ეს ამ არჩევნებზე კითხეთ აუცილებლად ჩემი თავარი ამოცანაა ამ ქვეყანაში მივახციოთ იმას რომ იყოს თვითმმართველობები რეალური რაც იქნება საფუძველი ქვეყნის გადარჩენის და თვითმმართველობები და რაც შეიძლება მეტი საწარმო ქვეყანას ათათურქს აქვს აკაი სიტყვა ვიცი რა თქვა მე დიერი რომელიც არაფერს აწარმოებს და სხვაგან ყიდულობსო ისერი ჯერო ხისებას დაკარგავსო რაც უკვე დაკარგული გვაქვს ოთაშორის მე თავისუფლებას დაკარგავსო რაც თითქმის დაკარგული გვაქვს უკვე და შემდეგ საერთოდ გადაშენდებაო აი ამ გზაზე ვადგივართ ახლა ჩვენ და მე კარგი გითხარი რა ბატონო გოგივით კარგი მე მაინც ვარ იმედიანად კარგი ის არის რომ უფალი არ გავწირავს ერთი არ გავწირავს და ბრძოლით შრომით წვალებით არის ის ეტაპი რომ უკვე დავადგებით აღშენობის გზას და საერთოდ მინდა ერთი რამ თქვა აკაკი ბაგრაძე იყო ძალიან კაი კაცი მე ყველანაირად მიყვარდა შოთაშორის მაგარი განათლებული ნიჭიერი უნიჭიერეს კაცი იყო და მან ეროვნული მოძრაობა რო დაიწყო მაშინ თქვა რომ ჩვენ 40 წელი მოგვიწევსო ასეო ხელები ცეცებითო სიმღერების სიარულიო რა აკაკი თქვა და ბაგრაძე და წამეესია ნიქიდან ეროვნული მოძრაობის ლიდერები შენ რა ხარო იმაში ურიგინება პატარა ხარ გადაირიო აი 40 წელია აი 5 წელიწადში აყვარებული ქვეყანა მიგრებით ხოლო ზალ გადაცვლილი ახლა იმეროვნული მოძრაობის ზოგიერთები ცოცხალია უმეტესობა გადაცვლილია და ნუ
ქვეყანა არაფერი აყვავებული ქეუყური. დაგჭა სულ რაღაც 8 წელი თუ 7 წელი ეს იქამდე საკადის ბატონო ნათქვამი. გოგი? ხო. ნუ ეს არის ბიბლიური, არის მოსემ 40 წელი, ანუ თაობა, სხვა თაობა მოვიდა რა. აგეს ვერ წაუგდე თუ გვაქვს დრო ერთ რაღაცას მოყვები და ძალიან მალე გთხოვთ. მაკეინი წავიკითხე. და მაკეინი იყო რესპუბლიკელი და იგი რეიგანი იყო რესპუბლიკელი. და მისი ერთ-ერთი რაღაც წერს რომ რეიგანზე ფერს არ უდგავს. მაგარი პრეზიდენტი ასე აკეთებს, არა? ორ საკითხი, რაღაც ზუსტად იმ საკითხი ძელია რომ მოყვება და ორ საკითხი მე არ ვეწინააღმდეგებოდია და ვერ უნებოდი მაინც მასია რაო. ბიჭო, ამ ქვეყანაში რა გახდა რომ თავმჯდომარის პარტიის წერმა უწევს, მაგრამ მასე არ ვფიქრო მე და არ იყო მოღალატე. ან პარლამენტის წერმა პარლამენტის თავმჯდომარეს უწევს, არა მაგი მასია და მე მაგას მას არ ვიცნობ და რო ხდებოდა მაკეინი. დემოკრატებს რომ უნდათ კანონი, ობამა ქეიქვიოდა ამ კანონს, ტრამპმა დაურეკა, პრეზიდენტმა დაურეკა და თქო არ ვიცეო რა ხმაო. არა, უნდა მივცეო და მიცა და გემიდა იმითი იგი. მოდა არ უთქვია გვინი არაო იგი. სრებლებს ვიდან მიაგისრებლებს, იგანა სასამართლოზე სულ დემოკრატიც და რესპუბლიკელს და არ ჭამენ ერთმანეთს. ეს რა არის? ეს დავჭირს. პარტიაშია და შიდა დემოკრატია რა? ქვეყანაშია და დემოკრატიის საერთოდ გაყმაშია რა ვარ? რა მინდა ჩვენ თვითონ არ ვიცი. მოდი მაინც იმედი დავიტოვოთ რომ ყველაფერი კარგად იქნება. მადლობა რომ იყავით დღეს გადაცემის სტუმარი, დაგემშვიდობებით დღეს. ბატონი გოჩა გიორგიძე ყავს გადაცემაში სტუმრად, რომელიც მეკონტაქტება სოციალურ ქსელით და მეუბნება რომ მასაც აგვიანება შეხვედრაზე და მოგიკითხათ ძალიან დიდი პატივისცემით. დღეისათვის დაგემშვიდობები. კი, ძალიან კარგი ადამიანი. არა, ჩართვით ყავს და აუცილებლად გადავცემ თქვენს მოკითხვას. დაგემშვიდობები დღეისათვის, მალე შევხვდებით ალბათ ერთმანეთს. მადლობა რომ იყავით ჩვენთან ერთად. ძირითადად ტელემაყურებლებო გოგი წულაია გახლდათ გადაცემის პირველი ნაწილის სტუმარი. შევისვენოთ რამოდენიმე წუთით და კვლავ სტუმართან ერთად დაგიბრუნდებით დროებით. აბაჩი ისინი მოდიან